Hallo, გამარჯობა. Მოდი დღეს შევაჭამოთ დროის ფორმები. Მე გასწავლით, როგორ უნდა დაწეროთ დროის ფორმების შესწავლის შემდეგ დავალება, სანამ დაიწყებდით სავარჯიშოების გაკეთებას. Იმიტომ რომ თავიდან ძალიან ჭირს პირდაპირ ფორმაში ჩასვლა ყველაფერი და თავი და ბოლო გაუკოთ. Ამიტომ თავდაპირველად მე გირჩევთ, რომ რამდენიმე დღის განმავლობაში წეროთ მსგავსი სახის დავალებები. Მაგალითად, ავარჩიეთ ზმნა, ლეზე, წაკითხვა, შევადგინე წინადადება, მარტივი, ich lese ein Buch. Შემდეგ, მას შემდეგ, რაც წინადადებას ავირჩევთ პირველ პირში, წერთ ამ ზმნის ძირითად ფორმებს გვერდზე, lesen, las, gelesen. Ეს არის ძლიერი ზმნა. ძლიერი ზმნების ცხრილის დასწავლა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმის გამო, რომ როგორც კი დაგჭირდება ზმნა, თქვენ უნდა იცოდეთ მისი ძირითადი ფორმები, ამიტომ ისევე როგორც ინგლისურში, არაწესიერი ზმნების ცხრილის დასწავლა საჭირო, გერმანულშიც აუცილებლად ძლიერი ზმნები უნდა ისწავლოთ. Და სანამ ისწავლით, შეგიძლიათ უბრალოდ გამოიყენოთ ეს ცხრილი, ჩახედოთ ანბანის მიხედვით არის დაწერილი და თუ იმ ცხრილში აღმოაჩენთ ზმნას, ეს იგი ძლიერია, თუ არა, ეს იგი სუსტია. ძლიერი და სუსტის გარჩევა ჩვენ პირველ გაკვეთილში უკვე ვისწავლეთ, ამიტომ ამაზე აღარ შევჩერდები. მას შემდეგ, რაც აი ამ ფორმებს მოინიშნავთ, გვერდზე მიუწერეთ ბარემ აირჩიეთ, რომელი დამხმარესნა დაჭირდება. რა თქმა უნდა, კითხვას დაჭირდება ჰაბენი. ეს ჩვენ უკვე ვისწავლეთ პერფექტში. Მე ჩაულებრივ ვაუღლებთ პრეზენტში ამ ზმნას, გაითვალისწინეთ პრეზენტში უღლების თავისებურება. Ამ შემთხვევაში ლეზენ არის ეფუძიანი ძლიერი ზმნა და თქვენ უკვე იცით, რომ ე გადაკეთდება მხოლობით რიცხვის მეორე და მესამე პირში გრძელ ით, ამაზე აღარ შევჩერდები. თუ არ გახსოვთ, შეგიძლიათ ნახოთ მეორე ვიდეო, სადაც პრეზენცია ახსნილი. და დავწერთ პრეზენტში. ყველა პირში ჯერ არ არის კარგი, რომ დაწეროთ მხოლოდ ერთი წინადადება, მაგალითად ich lese ein Buch და მხოლოდ ეს გადაიყვანოთ. ვინაიდან ასე თქვენ ეჩვევით ყველა პირში ზმნის უღლებას. გადავედით მეორე დროში, ეს იყო მე ვკითხულობ წიგნს, პრეტერიტუმ შეს არის მე ვკითხულობდი, ან წავიკითხე წიგნი, ვიღებ ზმნის მეორე ფორმას, ანუ las და რა თქმა უნდა, პირველსა და მესამე პირში არ აქვს არანაირი დაბოლოება, პრეტერიტუმში ჩვენ ეს უკვე ვისწავლეთ. Დავწერთ ასევე ყველა პირში. Შემდეგ დავწერთ perfect, perfect-ი, მე წავიკითხე წიგნი, დამხმარესნას პლუს ზმნის პარტიციპცვაი, ანუ მიაქციეთ ყურადღება, რომ დამხმარესნა დგას მეორე ადგილზე თხრობის წინადადებაში, დამხმარესნა იცვლება პირისა და რიცხვის მიხედვით, ხოლო პარტიციპცვაი გადადის წინადადების სულ ბოლოში და ის არ იცვლება. Plus quam perfectში ვიღებთ დამხმარესნა ჰაბენის მეორე ფორმას უკვე, ძირითადი საუღლებელი ზმნის პარტიციპცვაი გვაქვს ბოლოში, ასევე ყველა პირში წერტ და მომავალი იწარმოება ვერდენის პრეზენცისაგან და ძირითადი ზმნის ინფინიტივისაგან, ყველა პირში დავწერეთ. Შემდეგ. Averchie მეორე წინადადებაც, იმის გამო რომ მეჩვენებინა ზაინიანი წინადადება როგორ უნდა დაწეროთ, ანუ ზაინ დამხმარესნას რომ მოითხოს. Averchie ზნა fliegen, prena შევადგინე წინადადება, ich fliege nach Rom, მე მივფრინავ რომში. Მოვინიშნეს მის ძირითადი ფორმები fliegen, flogge, flogen, დამხმარესნა, გავამზადე და დავიწყე ესე წერთ აუცილებლად დროის ფორმების სახელებსაც, ასე ძალიან კარგად ჩდება თავში ყველაფერი. წერს ჯერ ფრეზენს, პრეზენსში აღარ დავწერ აქ უბრალოდ აღარ გავიმეორე, ნახო, ნახო. პრეტერიტუმში დავწერთ ასევე, პერფექტში დაწერთ, პლუსკვამ პერფექტში და ფუტუროში. აი ესე, მსგავსად მე აქ გაგიმზადეთ 10 წინადადება, თქვენ შეგიძლიათ მე სხვა წინადადებებიც შეადგინოთ, რაც უფრო მეტ წინადადებას დაწერთ, მით უკეთესი თქვენთვის და უკვე რამდენიმე დღის განმავლობაში აი ასე ამset წინადადებებს რო გადაიყვანთ დროებში, მე უკვე შეგიძლიათ არჩეთ თქვა ტექსტიდან, რაიმე მარტივი ტექსტიდან ამოიღოთ, მაგალითად der alte Mann, მაგალითად მოდი დავწერო, უფრო ადვილი გასაგები იყოს თქვენთვის, წერით მე უკაცრავად ქართული შრიფტია. Der alte Mann, მაგალითად, sitzt auf dem
Stein, Mochuzikatis, Zis quasi. Das Quad Ginet ist in der Devot Quad Zarsulchi. Ekrevel Konagayas Rotrom, der alte Mann, Mochuzikatis, als Holobitrizus Messame Piriano, er, das Armutinet an Robo, Trotesatz, Biris Natsuasachele, Biargabst in der Devoshi, der Gabtar Sebeti Sacheli, Tum Holobitium, Holobitrizus Messame Piria, Tum Raulobitium, Raulobitrizus Messame Piria. Anu, der alte Mann, Arisigive, er, Messame Pirim Holobitrizus, Tuikneboda, die alte Männer, an Mochuzikatis, die Maschine, Ikneboda, sie ist in. Am შემთხვევაში der alte Mann, der greift Arm auf die Knie, er sitzt, der Gadalu anot Magalität perfekt, sitzen Doma, sitzen Saas gesessen, anu Memox Partizit 2 ist Formats Konebashi gesessen, dann Chmaret Havens Motros, der Knie der alte Mann hat auf dem Stein gesessen. Okay, Anna, wir wollen die Vertisität in der Dadeba, Magalität, die Kinder. Die Kinder tanzen. Tanzen. Bauschubi, Zekwaben. Es ist eine Gadau Magalität Futurums, Momalos. Bauschubi, Zekweben. Die Kinder, es ist ein Bravo-Betriebskurs, Messamepiri, Sini, werden unter Chausan Bravo-Betriebskurs, Messamepiri, sie tanzen. Also die Kinder tanzen, Gadawa. Die Kinder werden tanzen, Zekweben. Bauschubi, Zekwes, perfekt. Dann haben wir Zekwas und Habeni, Bravo-Betriebskurs. Die Kinder haben tanzen, es ist einfach mal tanzen, tanzen. Tanzte, getanzt, die Kinder haben getanzt. Anu araris rtuli memgoni, ძალიან მარტივი არის. Მთავარია რომ ამ დონემდე მიხვიდეთ, რომ აი ესე უცებ გაიაზროთ და ამ უცებ გააზრებაში თქვენ დაგეხმარებათ სისტემატიურად რამოდენიმე დღის განმავლობაში მაინც სანამ მიხვდებით რომ ეს დროები უკვე კარგად ჩაჭდა თავში სისტემატიურად აი ასე გადაიყვანოთ წინადადებები დროებში. Ჯერ ასე, შემდეგ უკვე კონკრეტულად ერთი წინადადება აიღეთ და ის ერთი წინადადება გადაიყვანოთ ფრეზენს, ფრეთელიტუმ, perfect, pluskvamperfekt, futurum. Ძალიან დაგეხმარებათ და რაც მთავარია მოიძიეთ ძლიერი ზნების ცხრილი მე სამწუხაროდ YouTube-ში ვერ გვერდავ Word-ის ფაილს მაგრამ შევეცდები რომ მოვძებნო და აგიტვირთოთ იქაც და დაიწყეთ მისის სწავლა. Tschüss.